Zari clinicași. Ua, nu-l gata lui Bruneșeni, ua, picio coci, ua. A! Ua, picio, tu-i ua, ce me. A! O, arat, oi, se vrdau de gori. Ua, șeni. Ua, șeni, s-a darbazul și de nimic, am ortut cu veni. A, șeni. Ua, unde dau reco, do. Ua, clinica și dau reco. Ce-a aveți eroi, Achim Tantore. Მოგესალმებათ ათაილო აბგარაძის გადაუდებელ დახმარებათა ოპერატიული კლინიკა. აბგარაძე ათაილო თუქსურ ცხოვრება გაიიოლო. ჩვენს კლინიკაში სუსტი მხოლოდ რითმებია. გამარჯობა, ალო. გამარჯობა. გისმენ? ჩამწერეთ რა, ფეხი გადამიბრუნდა ვიდრე ტრავმატოლოგთან ჩამწერეთ რა. ძალიან მკივატო. კი ბატონო, თქვენი გვარი მითხარით? ფხაკაძე. ფხაკაძე, სახელი? ვასო. ვასო. მამის სახელი? ამირანი. Am gani. Pehis guari? Da, pehis guari, cățu. Nagzobi pehis guari, baton. Da, nagzobi pehis guari, cățu. Vă spun, păcate pehis guari, cățu. Mega, mega, da, vei tura, ari, vei gavi. Uite, a pehis tu izguari, ar migiți, iad, baton. Ucano, nu pehis, iad, baton. Da, pehis guari, stai tot ar meține, da, mega, da, vei beca, ceațele. Romelii, metra, mă dau, ce am ceațele, cățu. Sizvis na copii, iad, baton. Clinica huari, yes. Tiah, tiah, tiah. Mere ge unebro traumatologta chamzari. Ar mega daoba saerto, dekha da armetsineba ra. Ki batono, kargi. Vistan gnebavt? Guramtan chamzari Alibegovta, imtoro eg magari is traumatologia da mishvelis uachts. Samtsukharot Guram Alibegovi dges verapri tven igebt batono chem. Vera dges. Kargi, khval iqos mashin, imtoro eg zan magaria da mishvelis ua imeteta. Itsit khval ara aqs adgilebi baton Gurams, ai 27-shi aqs kholot tavisufali adgili. 27? Ivnisi? Ara, baton, 2000. Anu, 2000, 27 წლის 29 დეკემბერს აქვს 10-წუთიანი ფანჯარა. Ძალიან მტკივა, გეხვეწები, არ ვიცი ვინმე სხვა ამირჩიე რა, ვინმე უფრო მაგარი, ანუ მაგაზე ოდნავ დაბალი რანგის, არ ვიცი ვინმე ამირჩიე რა. აი გიამე ბუკეს გირჩევთ, ბატონო. კი ბატონო, იყოს გიამე ბუკე. ფანტასტიკური ტრავმატოლოგია. ჩამწერეთ, ჩამწერეთ. კი ბატონო, ჩაგწერთ, სანამ გავარკვევ ბატონი გიას გრაფიკს, მანამდე გადაგხავთ ბავშთა გასართობ ცენტრ კუდრაჭებში. Da, ძალიან მალე. Არ მინდა კაცო რა კუდრაჭები, მიდი დროზე ჩამ გადამრთი, არ მინდა. Არა, ისიც რა არის, ჩვენ მოლოდინის რეჟიმზე მუსიკები არა გვაქვს და მაგ დროს კუდრაჭების ხაზზე ვზივართ. არ გართიშოთ. მოკლედ გავარკვიე, ვიზიტი დაგიჯდებათ 1200 ლარი და 1200 ლარი, კაცო, ნორმალურ ვი ფეხი გადამიბრუნდა და ვიზიტი 1200 ლარი რა ამბავია, ვერ გავიგე რა ოპერაცია. ბატონ გიასთან ერთი თვით ადრე უნდა ჩაეწეროთ, რომ ერთი წლის შემდეგ მიგიღოთ. აი მაგ დროისათვის ფეხი არასწორად იქნება შეხორცებული, ამიტომ ხარჯებს ემატება ანესთეზია, ხელახალი მოტეხვა ფეხის, რკინების ამწუხაროდ, რახან უკვე არასწორად შეხორცდა ფეხი და და იქნება საერთოდ არ არის მოტეხილი კაცო, იქნება ნაგძობია ან რენტგენის გადაღება მარტო საჭირო. ტკივა, ჩაწერე ვინმესთან კაცო, ე? აი როგორი ღძეთ რომ ითხრათ? Ai კიბერებზე ჩამოდიოდი სადარბაზოში დენი არიყო და რა ვერ დავინახე რა ბოლოს და გადამიბრუნდა რა. გასაგებია ბატონოვასო, მოდით რადგან ტრავმატოლოგს არ ცალია, მე ჩაგწერთ ოფთალმოლოგთან და ოფთალმოლოგთან რა მინდა კაცო? თქვენ არ თქვით ბოლოს საფეხური ვერ დავინახეო? ხო, ვერ დავინახე. ბარემ თვალზე იმკურნალეთ ბატონოვასო. არ მაწუხებს ეს თვალი, არა? არა, გასაგებია, მაგრამ ჩვენთან ოლიმპიური სისტემაა. ხვდებით, მთავარია მონაწილეობა და არა გამოჯანმრთელება. მაგიტო გეუბნებით. ეგა შენ დასკიზა, ვიცი, მომისმინე შენ ვიღაცა. შენ რა ქვია შენ? კარგით, ნუ აღიზებით. მოდით, საკენი გვარი მითხარით, ეხა დავრეკავ შენ. აბა, ასეცადოთ ბატონოვას. გაგაგდება კლინიკი და საერთოდ. გვარი გამახსენეთ თქვენი? ფხაკაძე. ფხაკაძე. ლოგოპედი ბრეგვაძის ხომ არა ხართ ვინმე? Ara, logopedi Bregovic, ara vin. Ara. Neurologi Čumburizis? Ara, arterologi Čumburizis, ara. Ravkna, ჩვენთან ურიგოთ მხოლოდ ნაცნობობაჭრის და თქვენ აი ახაც არ გაგიმართლათ. Რა გავაკეთო ბატონოვასო, მე ყველაფერს ვცდილობ, ხო ხდები? უყურე მომხედე ხა, ჩემს მოთხინებას აქვს აქ საზღვარი. არ მაინტერესებს ტრავმატოლოგთან იმესთან ჩამწერე. მე ბისმიერთან არ მაინტერესებს. იცით რა არის, ჩემი რაბრალია ბატონოვასო, მე რა გიშველოთ მითხარით? ხელი მაინც გეღრძოთ ფეხის ნაცვლად. Da, ხელი რა შუაშია ფეხი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? ეხა ხელი მეკრება ნაღზობი თუ ფეხი? აი ხელი რომ გეღრძოთ ბატონოვასო, ხვალვე შეგიყვანდით ვიზიტზე გუჯაექიმთან. მეტის, შეიძლება გუჯაექიმი თვითონ მოსულიყო თქვენთან სახლში და უფასოდ ემკურნალა. იცით თუ არა? კი, მაგრამ გუჯაექიმისთვის რა მნიშვნელობა აქვს? ხელი მეკრება ნაღზობი თუ ფეხი? ის მნიშვნელობა აქვს, რომ ბატონ გუჯას ძალიან მოსწონს მამაკაცის ხელის თითები. შენ აი არ ვიცი რა გიზა ვიცოდე. გაგაგდებ საერთოდ
Când ești sacatolul, dacă o acte bine, ce-i? Batonovaso, dam șuidit, are certigamo savali. Dacă mă savali, am itcharim. Ai mai zăget cu batron, argi adamiani, harda mi-e rogor să-mi urec argi adamiani, iert gamo savas, ktavas. Și batono, mitcharim. Aba, da, mi-e tot urim. Hval dili, tatsadze, salia ce-n spediatrs, ce mi-e zlia ce-a cerut. Rogor să arasul slovan, ești tevit. O, ce-n tank amerebia, dacă ne bulida. Ai mosa stel și rot, ce-ai psat, da, sota ca iti rot, ești tevit. Mi-e s-o problema așa, mi-e tnaz, batonova, s-o gami, get. E ca iti de mogi, oare, mai tapis, da, galen, sau șen. Șen, vi se gata, mi-e ce usindi su adamiano, șen. Are, are, batonova. Sada zgreu și vi știi tu ce s-a mai dat. Rogor skin, ar mai interesep, ce-am cerut, am dat, ar mai interesep. Arța, dar ți-am ohuidet, batonova, s-o tkmentu si arul, iar șezi, leba, ce-a cekit, ți-i vida ideta, da, e lodet, rodis gata, visul teba, romelime, ce-i ni traumatologi. Rogor skin, romelime, gata, visul teba, auzi, leblat, da, ge contacte, bi, jump. Ba să găsesc rulete, abgarazi, atailo, tuxur, sfârșit. Argami, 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 mova, tapi, tacale. Cum e tu, șeficiu? Vai, mișin, ghitire. A! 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 Camargiuba. Camargiuba. Calbaton, Irma Megrel și Lutanoa, ce ați realizat? Tu ai nu cați rabat? Tih. Cum ar fi Calbaton, Irma, pediatr, masajist, ia nu bau șobi se chimie. Hora. O să dați ți-l sin, ce-am ținut de dat ce m-a criplibat din masaj, e vzedam, ah, la miceus. Ah, doar că m-a ținut. Tabagari, nahe. Tabagari, ai, kibatono. Kibatono, sami s-a ținut, dar sami s-a ținut, m-a ținut, am de mi-a ținut. Ce vede, ho? Kibatono. Aluba. Ați ieșit, da, că le-ați ținut, sucolat, gami. Gar, heli, gami, sucolat. Homogogeni, și nazira la șef. Ah, da, da. Schwidat, batono, ce mo? Titeps, schwidat, titeps ar șei hot. Zalian, hot om, titebi ar. Rato. Cu Jackie, zalian, nu par să mă macați, titeps. Batono, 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 batono,